ახლა ღამის 3:25-ია, რეისი 6:96, ზუსტად 5 წუთში დაეშვება. თელავიდან თბილისში ბრუნდება ახალი ხმის ერთ-ერთი კონკურსანტი აბრამ ხანუქაშვილი. აბი მჯერ არ იცის, რომ ბრმა კასტინგის მონაწილე გახდა. აბი! Абі, кілот сам, ще се злоше, хара, хали хва. Как са ні конверти? Кілот сам. Грау про гагі харда. У джохи савра біста хватра ту конверти? Конверти. Зарма тебе бі сурве. სცენისკენ თავმომწონედ მოემართება მე-12 კლასელი აბი ხანუქიშვილი. ნახოთ, ვის მოაბრუნებს მომავალი დეველოპერი. ხშირად დავდივარ ხოლმე ისრაელში, იმიტომ რომ იქ მყავს მამიდაშვილი, ეხლა შემეძინა, ანუ მამიდაშვილის შვილი, ანუ დიშვილი იგივე ჩემი, რომელიც ძალიან მიყვარს და აეროპორტში რომ დამკვდა ახალი ხმა, ძალიან გამიხარდა ეს ბავშვობიდან მღერი, ვარ თვითნასწავლი. მრავალც სახლში ძალიან მიყვარს სიმღერა და სახლში ჩემთვის ღიღინებ. ვარ ძალიან პუნქტუალური ადამიანი, პასუხისმგებელი და შრომის მოყვარე. მერც თუ უნდა გამიმორჩი. ისინა აი აქ ჩემი მეგობრები ვიძახიან ხოლმე რომ ჩემს გეგმებში შეიძლება არ შედიოდა მაგრამ იმდენად ისე რა არის იმდენად დღეს ახლა მოვისმინე მე იმდენად ინდივიდუალური ხარ რომ მადლობა მინდა გითხრა შენი ფანტაზიებისთვის ესე კაცო მე მერაბის მინდა უთხრა მადლობა იმიტომ რომ სახელი რა ქვია აბი აბი ბატონო აბი აბი გვარი ხანუქაში ყოფნავარ ხილავს Браво, Аби!